1 ოქტომბერს გურჯაანში, გორსა და კასპში არჩევნებია. თუ შენ ამ ქალაქების ამომრჩეველი ხარ, მაგრამ არ იცი სად უნდა მიხვიდე, ხმის მისაცემად სულ რამდენიმე წამში აგიხსნი, როგორ უნდა მოიქცე. პირველ რიგში უნდა გაარკვიო სათხა რეგისტრირებული. ამისათვის პირადი მონაცემები უნდა გადაამოწმო ამომრჩეველთა ერთიან სიაში. მობილური ტელეფონის, პლანშეტის ან კომპიუტერის გამოყენებით შედიხარ CESCO-ს ოფიციალურ ვებგვერდზე. CESCO.gr და ხსნი ბანერს ამომრჩეველთა ერთიანი სია. ან შედიხარ voters.cc.gov.gz-ზე. მოცემულ ველებში შეკავს პირადი ნომერი, გვარი, გადიხარ უსაფრთხოების ზომებს და აჭერ ძიებას. ასევე შესაძლებლობა გაქვს რუკის საშუალებით ნახო ის საარჩევნო უბანი, სადაც რეგისტრირებული ხარ. თუ არ გაქვს ინტერნეტთან წვდომა, მაშინ დაგვირეკეთ CESCO-ს კონტაქტ ჰაბის ტელეფონის ნომერზე 2 51 00 51, ან მიმართე საოლქო ან საუბნო საარჩევნო კომისიას. რაიმე სახის უზუსტობის აღმოჩენის შემთხვევაში სიაში ცვლილებების შეტანის მოთხოვნა 13 სექტემბრის ჩათვლით შეგიძლია. იაქტიურე, მოდი არჩევნებზე და მიიღე მონაწილეობა არჩევნების მოდერნიზების მნიშვნელოვან პროცესში. არჩევნების საერთო საქმეა.